Chinuri Sarkenikzo Corporation ki qabardo Bulgaritsa dan Kodoris kheobamde chkarosnul avtomagistralsa ashenebs. Shesabamis shetankhmebas Moskovshi kheli ukve moetsera. Gegmis tanakhmat Chinuri Corporation proekts rusul kompaniastan ertad ganakhortsilebs. 1 tslis ganmavlobashi dagegmelia kontraktebis dadeba Ochamchireshi sazgvao portis mshenebobazets. Okuperebuli Abkhazetis egre tsodebuli khelisoflebis tsarmadgnelebi varaudoben rom akhali proektebi ekonomikuri zrdis tsinapiroba gaxteba. Ofitsialur Tbilisis pozitsias ki ukve Misha Peikrishvili gaga Misha, მოგესალმები და გისმენთ. Tia sakme ekhba Sokhumis egret tsodebul samkhedro gzas, romelis randomimi ateuli tseli ar funktsionirebs da romlis aghdgenazets aseve randomimi ateuli tseli aktivurat saubroben rogorc Sokhumshi aseve Moskovshi. Shesabamisi gadaqvetileba uke migebulia rogorc aghinishna manamde ki tu ras shetsulis aghnishnuli avtomagistralis mshenebloba chven shegvitlia tsarmovidginot rukaze magalitistvis. Tu akamde Qaracheycherkezetis da Qabardo-Balqaretis mokhalakheebs tskhinvalshi mosakhvedrat unda gaivlot საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიები ახალგაზრდის მშენებლობის შემთხვევაში ეს მათ აღარ მოუწევთ შესაბამისად შემცირდება გადაადგილების დროც. გადაწყვეტილებას უკვე მოეწერა ხელი მოსკოვში საუბარია დაახლოებით 4 მილიარდამდე დოლარის ინვესტიციაზე რომელიც შესაბამის ინფრასტრუქტურის მოწყობისთვის უნდა დაიხარჯოს და როგორც აღინიშნა ოკუპირებული ცხინვალის ოკუპირებული სოხუმის ეგრეთ წოდებული ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე ღიად საუბრობენ იმის შესახებ რომ ავტომაგისტრალის მშენებლობის შემთხვევაში ეს სერიოზულ ეკონომიკურ დივიდენდებს მოუტანს აფხაზეთს, იგულისხმება იგივე ტურისტული ინფრასტრუქტურის მშენებლობებით და რაც მთავარია პორტის მშენებლობა ოჩამჩირეში. ამ საკითხებთან დაკავშირებით ინფორმირებულია ოფიციალური თბილისი, თუმცა მათ აღნიშნული ინფორმაცია მიიღეს საინფორმაციო საშუალებებით, აქედან გამომდინარე უჭირთ კონკრეტული კომენტარების გაკეთება, მაგრამ ყველა თანხმდება იმაზე, რომ რეაგირება აუცილებელია იქიდან გამომდინარე, რომ აფხაზეთი ყველა შეთანხმების მიხედვით უნდა იმყოფებოდეს ეკონომიკურ ბლოკადაში, თუმცა ოფიციალური თბილისი ასევე იმედოვნებს, რომ ჩინეთი არ გადადგას არამეგობრულ ნაბიჯს. Ინფორმაცია ამის თაობაზე გვაქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, არ გვაქვს ეს დადასტურებული ეს ინფორმაცია. ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით რაც ჩვენ გვაქვს ჩინეთთან ურთიერთობა, ყოველთვის ეს ურთიერთობა ემყარებოდა ჩინეთის მხრიდან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის აღიარების პრინციპს და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ და დარწმუნებული ვართ რომ ეს ურთიერთობა ამ რაკურსში გაგრძელდება. დაგეგმილ ინფრასტრუქტურულ პროექტებს საგანგაშოს უწოდებენ საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები და აღნიშნავენ, რომ ხელისუფლებამ მნიშვნელოვანი და აუცილებელია, რომ რაც შეიძლება სწრაფი რეაგირება მოახდინოს მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებით და ასევე მოახდინოს საერთაშორისო თანამეგობრობის ინფორმირება ამ საკითხებთან დაკავშირებით. თუმცა მმართველი გუნდის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ შესაძლოა ჩინური კორპორაცია ვთქვათ, არ იყოს ინფორმირებული ჩინეთის ხელისუფლება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა საკითხის გარკვევა საქართველოს ხელისუფლება უახლოეს პერიოდში აპირებს. იმიტომ არსებობს საგარეო დაზვერვის სამსახური, იმიტომ არსებობს საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომ თავიანთი არხებით ეს გაარკვიონ, თუ რამდენად სწორია ან არასწორია ინფორმაცია. მეორე, არ უნდა მოხდეს არანაირი ეკონომიკური თუ რეინტეგრაციული ვთქვათ პროექტების განხორციელება, მათ შორის ისეთი, როგორიც ადგილობრივ მოსახლეობას წაადგება, თუ კი ეს არ იქნება შეთანხმებული საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებასთან. და მესამე, ჩინეთი, რომელიც ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებს ქვეყნისა და სუვერენიტეტს, ამგვარ პროექტებს თუ კი ახორციელებს საქართველოს ცენტრალური ხელისუფლებისგან დამოუკიდებლად, ეს არის ძალიან არასწორი. არ ამგონია, რომ ჩინეთმა რაიმე არამეგობრული ნაბიჯი გადადგას საქართველოს ინტერესების საზიანოდ. ამაზე ფიქრიც კი წარმოუდგენელია იმ ფონზე, რაც გაგვაჩნია დღეს საქართველოს ჩინეთის ურთიერთობებში. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ საკითხში შევისწავლით, შეიძლება არც ისეა საქმე, როგორც ეს პირველი ინფორმაციით გავრცელდა. ინფორმაცია ძალიან ახალია და საჭიროებს ძალიან სკრუპულოზულ შესწავლას. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროში აღნიშნავენ, რომ აღნიშნული კორპორაციის შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ, მათ მედიისგან შეიტყვეს ასევე გაფორმებული ხელშეკრულების შესახებ ინფორმაცია. აქედან გამომდინარე, როგორც აღნიშნეთ, საქართველოს ხელისუფლება ელოდება ოფიციალური სახის განცხადებებს, თუ რა განცხადებები გაკეთდება თავად თუნდაც ოფიციალურ მოსკოვში და ამის შემდეგ არ არის გამორიცხული, რომ გარკვეული ღონისძიებები დაიგეგმოს ასევე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან.